მშვიდობა თქვენ და ჩემო საყვარელო დანო და ზმანო. ძვირფასო ტელემაყურებლებო. გაბრიელ ბერის რუბრიკიდან ვაგრძელებთ გადაცემას ჩემი სიცოცხლე თქვენი სიცოცხლეა. მალხაზ ჯინურიას ავტორობით ამ წიგნის კითხვას. ჩვენ შევჩერდით წინა გადაცემაში 220 გვერდზე ქეთევან ბექაურის მოგონებას მკითხულობდით. როდესაც ის გაემგზავრა გაბრიელ ბერის კურთხევის მიუხედავად, დატოვა მცხეთა და წავიდა თბილისში. თბილისის გზას დავადექი. ჩემმა მეგობარმა ვერ გაბედა ბერის კურთხევის გარეშე გამგზავრება. და იქ დარჩა. მთელი გზა ნერვიულობდი, ვიცოდი რომ დავაშავე და იმასაც ვფიქრობდი, რომ მეორედ მცხეთაში ჩასვლისას ამის გამო დიდ საყვედურს მივიღებდი. დილით ზიარება უნდა მიმეღო, გუნებაში გეგმების დალაგება შეუდექი, გადავწყვიტე დილით ადრე ამდგარიყავი და ტაძარში ჩუმად შევპარულიყავი. მართლაც დილის 7 საათზე გავუდექი მცხეთის გზას, მონასტრის კარიბჭეს რომ მივადექი, შევყავი თავი და დავინახე მამა გაბრიელი ტაძრის კართან ჩემკენ ზურგშექცევით იდგა და ზევით იყურებოდა. ვიგრძენი რომ ჩემი საქმე ცუდად იყო. რაც არის გავიფიქრე და მივუახლოვდი. მან კი უცხო კაცთან საუბარი გააბა. ის იყო კურთხევის ასაღებად დახრას ვაპირებდი, რომ თითქოს ვერ შემამჩნიაო შეტრიალდა და ეს კაცი თავისთან სენაკში მიიპატიჟა. მე ვითომც არაფერი ისე შევედი ტაძარში. დამნაშავე, სირცხვილისგან აჭარხლებული სახით ვიდექი. როდესაც მამა გაბრიელი ტაძარში შემოვიდა, გულისცემა გამიხშირდა. არ ვიცოდი სად გამქრალიყავი და იმ დროს თითქოს ჩემი გულისცემა გაიგო, ბერმა მზერა მომაპყრო და გამიღიმა. ეს იყო წამი, როცა ყოველივე მომეშვა. მომღიმარი თვალები მაუწყებდნენ ყველაფერი გაპატიო. გაბრიელ ბერს არამხოლოდ ადამიანები, ცხოველებიც ებრალებოდა. როდესაც ზამთარში ყინვა იწყებოდა, ცხოველებსა და ჩიტებზე ზრუნავდა და აპურებდა. ერთხელ წირვიდან გამოსულებმა ძაღლს ქვა ესროლეს. გაბრიელ ბერი შეწუხდა და დანანები თქვა, უმჯობესი იყო წირვაზე არ ყოფილიყვნენ. მის კელიასთან ხშირად მოდიოდა პატარა ჭრელი უპატრონო ძაღლი. ბერი ისეთი სიყვარულით ეფერებოდა ცხოველს, რომ სხვაშიც დიდ სიყვარულს აღძრავდა. მამა გაბრიელი საჭმელს უყრიდა და თან ამბობდა, ნახე საწყალი, ცოდვაა, შიერია. ძაღლიც მის დანახვაზე ათამაშდებოდა, შემდეგ ჩერდებოდა და საათობით შვიდად შეჰყურებდა. ერთმა მორწმუნემ შიშით უთხრა, მამა გაბრიელ, ჭამის დროს რომ ეფერებით, არ გიკბინოთ. გაბრიელ ბერს გაეღიმა. ცხოველი გრძნობს ადამიანში ბოროტებას. ეს აღიზიანებს და ამიტომაც ესხმის თავს. ის მორწმუნე მეორედ რომ ჩავიდა ბერთან სტუმრად, ძაღლიც მოიკითხა, მოკლესო. ნაღვლიანად უპასუხა მან, მის ამ სიტყვებში იყო უკიდეგანოს სევდა და დარდი. არ უწყიან ძაო თუ რას ჩადიან, ძაღლმა გამიგო და ადამიანმა ვერა. ამ ამბავმა მორწმუნეზე ძალიან იმოქმედა. აქედან მოყოლებული არ შეეძლო გულგრილად ჩაევლო მაწანწალა უსუსური ძაღლებისათვის. მამა გაბრიელი ყველაფერს ღვთისაგან შექმნილს დიდი სასოებით უფრთხილდებოდა და ბალახსაც კი დიდი სიყვარულით ეფერებოდა. თუ ვინმე უმიზნოდ გასართობად გასრეს და თუნდაც ერთ ღერს კაცრად გააფრთხილებდა, მაგ ბალახს შენ მიეცი სიცოცხლე. შეგიძლია შექმნა იგი. თუ არ გჭირდება ღვთის ბოძებულს რა დაფუჭებ. გაბრიელ ბერი თვითონვე იძლეოდა მოყვასისათვის თავგამწირვის უდიდეს მაგალითს. მუდამ ამბობდა, თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა. აქ ერთი წამით შევყუნდები და გაგახსენებთ, რომ აი ეს სიტყვები არის სწორედ ამ წიგნის სათაური, რასაც ჩვენ ვკითხულობთ. თქვენი სიცოცხლე ჩემი სიცოცხლეა.
გაბრიელ ბერის მოყვასისადმი სიყვარული საოცარი სინაზით იყო შეზავებული მადლიერების გრძნობასთან. ერთ დღეს შეუძლოდ იყო, მაგრამ მაინც წამოდგა და თქვა, ტაძარში უნდა ჩავიდე და აუცილებლად ჩამიყვანეთო. ჩასვლაში მიეხმარნენ, საღამოს ლოცვა იწყებოდა. მამა გაბრიელი ლოცვა შეუერთდა და მღვდელთან ერთად შევიდა საკურთხეველში. ამ დროს გამოუცდელობის გამო სასოწარკვეთილებაში ჩავარდნილი ერთი ბერი მივიდა და თითქოს საგანგებოდ პირდაპირ გაბრიელ ბერს შეეჩეხა. მამა გაბრიელი ტკბილად გამოესაუბრა, ანუ გეშა, გატეხილი გული გაუმრთელა, უთხრა, ბერს მარტო ბერი გაუგებსო. ქრისტეს მოთმინება შეახსენა, ეკლიანი გზით სიარულის ნეტარება დაანახა, ჯერ განურისხდა, შემდეგ აქოდა ადიდა. თითქოს და ქრისტესთან მიაახლა. ლოცვის დამთავრების შემდეგ თან გაჰყვა და წყრომით უთხრა, შენ მართლა კარგი ხომ არ გგონია შენი თავი? ბალახი უნდა იყო და ფეხით გთელავდნენ. შემდეგ ისე მოესიყვარულა და იგავით განაგრძო. ერთი ბერი იყო. მას ერთი მორჩილი ჰყავდა. მივიდა ეს მორჩილი და უთხრა, დავეცი მამაო. ადექიო, უპასუხა ბერმა. კიდევ მივიდა მორჩილი და ისევ დავეციო, უთხრა. ისევ ადექიო. მიიღო პასუხად. მესამედ ისევ მივიდა ტირილი და იმავეს ეუბნება ბერს. კიდევ დავეცი მამაო და როდემდე გაგრძელდება ესეო. ბერმა კი განუმარტა, რომ მანამდე სანამ მტკიცედ არ დაეპყრა კეთილსო. ასეთია ბერმონაზუნების ცხოვრება. როცა ბერი წავიდა, მამა გაბრიელი მოტრიალდა, მოულოდნელად კიბეზე ფეხი დაუცდა და მოიტეხა. საშინელი ტკივილით შეწუხებული აიყვანეს კელიაში. ამ ფაქტის შესახებ ასე ამბობდა, გულმა მითხრა არ ჩახვიდე, მე მაინც ჩავედი და აი რა დამემართა. რამდენიმე თვე იწვა, ეს ფეხი მომიღებს ბოლოსო, იწინასწარმეტყველა. საშინელი ტკივილით შეწუხებულმა და მართლაც ყველა გართულება აქედან დაეწყო. წამლის დალევას დათანხმდა, აიღებდა წამალს, მაცხოვრის ან ღვთისმშობლის ხაზს მიადებდა, შესთხოვდა შენ შემეწიეო და დალევდა. მოტეხილ ფეხზე ცნობილი მკურნალი წამლობდა, როდესაც მისი ჯანმრთელობა მოიკითხეს, უპასუხა, ძალიან მომიხდა წამლები, მაგრამ მკურნალი იცით როდის დამარცხდა? როცა თქვა ერთ კვირაში ფეხზე დაგაყენებო. თუ ის მომარჩენდა და ფეხზე დამაყენებდა, მაშინ ღმერთი სადღაა. მას ძლიერ სურდა, რომ მთხოვნელისათვის რაიმეთი ერგო და ბავშვი ვუხაროდა, როცა მის სიტყვას შეისმენდნენ. თუ შენ თვითონ არ გაიარე ის განსაცდელი, რაც სხვას უნდა ასწავლო, კურნალად როგორ უნდა ექცე მოყვას, კურნალო განიკურნე თავითვისი, ოღონდ ჭკვიანი სხვის შეცდომებზე სწავლობს, ხოლო სულელი თავისაზე. ცოდნა გამოცდილების გარეშე ეშმაკის ღვთისმეტყველებაა. სიზმარი ვნახე, ეკლესიაში წირვაზე ვიდექი და როცა ტაძრიდან გამოვდიოდი, დავინახე ჩვენი ეკლესიის წინ ძვირფას ხალიჩაზე იესო ქრისტე წევს და კვნესის. მინდა ვიყვი, რომ აქ არის იესო ქრისტე. ახლოს მივედი კრძალვით, რათა მივხმარებოდი და ფეხზე წამომეყენებინა. მაგრამ ამ დროს შეწუხებულმა მაცხოვარმა შემომხედა და მითხრა, იცი როგორ მტკივა ფეხი. შენ ვერ მომეხმარები, ვერ ავდგები, ისე ძალიან მტკივა. რას ნიშნავს ყოველივე ეს, თუ ამიხსნით? პასუხი რომ ვერავინ გასა თვითონვე თქვა. ფეხი რომ მაქვს მოტეხილი და ძალიან მტკივა, იესო ქრისტემ ნუგეში მომცა,
შენი ტკივილი მეც მაწუხებსო. შევეკითხე, რატომ შეეჭიდა იაკობი ღმერთს? ღმერთი ხომ წამში გააქრობდა მას? რატომ დაუშვა უფალმა იაკობთან ჭიდილი? უფალს უნდოდა იაკობი ეკურთხებინა. რომ არ დაჭიდებულიყვნენ, არ აკურთხებდა. რამე თუ როცა სუსტი ძლიერს შეეხება, სხვა იტყვის, ეს სუსტი რა მაგარი ყოფილა, რადგან ძლიერს შეეხო. სამაგიეროდ ღმერთს რომ შეეხო, იაკობს ფეხი ეღრძო. ჭიდაობაში კიდევ ლოცვა იგულისხმება. ასე მომდის მეც. ფეხი რომ მტკივა, იმიტომ მომტყდა ფეხი, რომ ფეხმოტეხილებისათვის ცალკე არ ვლოცულობდი. ამის მერე ვისაც მოტეხილობა ჰქონდა, მათი ტკივილები გულთან მიმქონდა და ისინი უფრო შემაყვარა უფალმა. ცალკე ლოცვა დამაწყებინა მათთვის. როდესაც ღვთის სადიდებელი ლოცვა იკითხებოდა, მოტეხილი ფეხითაც იჩოქებდა. თავს იატაკზე დადევდა და ცრემლით ამბობდა: დაიჩოქეთ, ჩქარა დაიჩოქეთ, ის აქ არის. საშიშია იმას ვინ შეხედავს, ვინ არის ღირსი ცისა და ქვეყნის გამჩენს შეხედოს. სენაკში დასადგურებული სინესტისა და სიცივის გამო უამრავი დაავადება აწუხებდა. მაგრამ ადამიანთა სიყვარული ათმენინებდა ამ ტანჯვას. იტყოდა ხოლმე, როცა ადამიანი მოდის ჩემთან და ვახსენდები, ამითაც ვხვდები, რომ ღმერთი არსებობს, რადგან ქრისტეა ყველა ადამიანში. გაბრიელ ბერი უშურველად ცდილობდა, ყველას დახმარებოდა. მუდმივად იტანჯებოდა იმის შეგრძნებით, რომ ქვეყნად გამეფებული სიდუხჭირის გამო მრავალი ადამიანი დიდ გაჭირვებაში ცხოვრობდა. დანანებით ამბობდა: აბა მე რა გადამარჩენს, ჩვენს თავზე სახურავი მაინც გვაქვს, ზოგს სახურავიც კი არა აქვს, აი ვინ გადარჩება. იგი ყველგან და ყოველთვის იმდაბლებდა თავს. თვით შეწირვითა და საკუთარი სიმდაბლით ამაღლების მაგალითს იძლეოდა. მეუბნებოდა: კარგია, როცა თავს ძალას დაატანდა, მოყვას ფეხს დაბან, მაგრამ ჭეშმარიტი თავმდაბლობაა, როცა ძალიან გიყვარს ადამიანი და გიჩნდება სურვილი, ფეხები დაბანო მას. სიმდაბლე და სიყვარული ყოველთვის ერთადაა. გაბრიელ ბერმა ერთი თითქოს და ჩვეულებრივი დღე გაატარა თავის ერთგულ მრევლთან. როცა უკვე წასვლა დააპირეს, მოულოდნელად მასზე მინდობილსა და დაახლოებულ ერთ-ერთ მათგანს, ოთარ ნიკოლაიშვილი უთხრა: ახლა შენი მანქანით მარტყოფში ღვთაების მამათა მონასტერში უნდა წავიდეთ. მან მორიდები დაუხსნა, რომ გაუმართავი მანქანით ვერ შეძლებდნენ იქ წასვლას და გამგზავრება მეორე დღისთვის შესთავაზა. მამა გაბრიელს არ უყვარდა ენის შებრუნება. სხვასთან იტყოდა ხოლმე: ენა წინ გისრებს, ჭკუა კი უკან გრჩებაო. ბერთან ყველაფერი მის ნებაზე უნდა გაკეთებულიყო. მით უმეტეს მის სენაკში ერთი ნამცეცის გადაადგილებაც კი არ შეიძლებოდა ბერის ნებართვის გარეშე. მორწმუნის ამბობიდან ისე შემომხედა, მივხვდი, რომ ურჩობას აზრი არ ქონდა. გზას გავუდექით. გულში ვფიქრობდი, ამჯერად ჩემთვის უნდა დაგეჯერებინა მამა გაბრიელ. მალე ასფალტიანი სწორი გზა დამთავრდება და გაუმართავი მანქანა პირველივე აღმართზე გაჩერდება. ერთი ღამის ტყეში გათენება მოგვიწევს. ჩემი სიმართლე დამტკიცდება და სხვა დროს მაინც გაუწევ ანგარის ჩემს სიტყვებს მეთქი. ამ ფიქრებით მიუახლოვდით ტყესა და აღმართს. მან მოულოდნელად ხელები გაშალა და უჩვეულო ხმით მითხრა: შვილო, უკან არ მოიხედო. მანქანაში მანტონ მარტყოფელი გვიზის.
შეღამებული იყო და შიშისაგან თმა ყალყზე დამიდგა. უკან მოხედვა მოვინდომე, მაგრამ მან მეტი კატეგორიულობით გამაფრთხილა. იცოდი არ მიიხედო უკან. საჭეს ხელი მოკიდე და გზას კარგად უყურე. ის იყო ძალაგამოცლილი მანქანა უნდა გაჩერებულიყო, რომ უცებ გაზის პედალთან რაღაც გაწყდა და დაბლა ჩავარდა. მანქანას გაზი მოემატა და ადგილს მოწყდა. ხვეულსა და ცუდ გზაზე საჭის სწრაფად წრიალს ვერ ვასწრებდი. აღმართში ასვლისას ფეხს მუხრუჭს ვაჭერდი. ისეთი შეგრძნება მქონდა, თითქოს მანქანას უკან 1000 ადამიანი აწვებოდა. გავიფიქრე, სარკიდან მაინც გამახედა უკან. ფიქრი დამთავრებული არ მქონდა, რომ მამა გაბრიელმა ისევ გამართილა, არ მიიხედო უკან. ამასობაში მონასტრის შესასვლელს მივუახლოვდით, კარიბჭე ღია დაგხვდა. მანქანა მონასტრის ეზოში კი არ შევიდა, შევარდა და ძრავი ჩაქრა. მამა გაბრიელმა მითხრა, გზაში რა ხუშტურები მომდიოდა, ანაქ რა გვინდოდა, კარგი ღვინო მაინც ექნებოდეთ. მამა გაბრიელს მონასტერში ყველა სიყვარულითა და პატივით მიეგება. მაშინ იქ წინამძღვარი მამა იოსები კიკვაძე იყო. ცოტა ხანში ტრაპეზზე მიგვიწვიეს. ტრაპეზის დროს მონასტრის ეზოდან ხმაური და ლანძღვა გინება მოგვესმა. რამდენიმე მთვრალი ადამიანი ბერების ეზოში გასვლას ითხოვდა, იმუქრებოდა და ყვიროდა, როგორ გვიშლით ამ ეზოში კეიპს? ეს ჩვენი სალოცავია და ყოველთვის აქ ვკლავდით საკლავს. დღეს ისე უნდა გცემოთ, რომ აქ ვეღარ გაჩერდეთ. მეუფე იოსები და რამდენიმე ბერი ვერ აწყნარებდნენ მათ. საქმე ცემატყეპამდე მივიდა. გადავწყვიტე რამე მეღონა. გაბრიელ ბერმა წყრალი თვალით შემომხედა. თითქოს ფიქრობდა, თვალში ხომ არ გეპატარებებიო. და მითხრა, ესენი ახლავე დაწყნარდებიან და წავლენ. ის გარეთ გავიდა, ბერების წინ დადგა, ხელები გაშალა და ხმამაღლა თქვა, პირველს მე მესროლეთ. თუ სისხლი გწყურიათ, ჩემი გაბრიელის სისხლი იკმარეთ. ამათ კი თავი დაანებეთ. ჩემს მოყვლას უფალი გაპატიებთ, ამათ მოყვლას არა. მოხუცებული ბერის დანახვამ და მისმა სიტყვებმა მომხდურები დააბნია. აღარ იცოდნენ როგორ მოქცეულიყვნენ. თანდათან დაწყნარდნენ და თავის მართლებას მოხვდნენ. ბოლოს ზოგიერთმა დაიჩოქა და კურთხევაც კი აიღო მისგან. ისინი მშვიდობიანად წავიდნენ მონასტრიდან. როცა ტრაპეზზე დავბრუნდით, მამა გაბრიელი ბერებს ღიმილით ეუბნებოდა. მითხარით, როგორი ტენორი მქონდა, როგორი დიქცია, ჩემგან როგორი მსახიობი დადგებოდა, რომელი როლი უფრო მომიხდებოდა. მონასტრის გახარებული წევრები მრავალ შეკითხვას აძლევდნენ ბერს. მამა გაბრიელი კი ამბობდა, ჯერ პროფესორა მომიტანეთ, ნუ წუწურაკობთ. იმათ ხომ მაინც უნდა წაერთმიათ. ცოტა დამისხით, ნუ გენანებათ. გაბრიელ ბერის შეგონებები მოყვასისთვის თავის დადებასა და თავგანწირვას ასწავლიდა ადამიანებს. მოძღვრავდა, რომ ისინი თავდაუზოგავად დადგომოდნენ მოყვას მხარში. აბა მითხარი, რა არის მოყვასისათვის თავის დადება? აი მამა გაბრიელ როცა მოყვასისათვის იარაღს გადაეღობები და გესვრიან. მე უფრო კარგად გეტყვი, შენ მოყვას უჭირს. ავადა, წამალი ჭირდება, შორსა, წაუღებ? დიახ, მამა გაბრიელ. არა, უღრანი ტყია გასასვლელი. წახვალ? დიახ, მამა გაბრიელ. არა, სიცივია და ყინვა გაუძლებ? დიახ, მამა გაბრიელ. არა, ტყეში მგლებია და შეიძლება შაქჭამონ. არ გეშინია? არ შევშინდები. მცირედ უმილის შემდეგ დაეთანხმა. აი,
ეს არის მოყვასისათვის სულის დადება. გაბრიელ ბერი დიდად აფასებდა თანაგრძნობის უნართვისებას. მას თავად შეეძლო საკუთარ თავზე ეტვირთა სხვისი ტკივილი, მაგრამ თუ კი სხვაში შეამჩნევდა ამ უნარს, უსაზღვროდ მადლიერი იყო. მამა გაბრიელის დაახლოებული ქალბატონი თამარ ბოჭორაძე იხსენებს, რაოდენი სიყვარულით შეეძლო ეპასუხა ბერს თანაგრძნობისთვის. ერთხელ მამა გაბრიელმა მითხრა, ცოტას დავისვენებ, შენ მან დიჯექი ხატები დაათვალიერე. ცოტა ხნის შემდეგ მისი კვნესა შემომესმა. ფეხის ტკივოდა, ძალიან შემებრალა და გავიფიქრე, უფალო, მარტო შენიცი მისი ტვირთი. ასე ტვირთმძიმეს კიდევ ფეხის მოტეხვა უნდოდა. გეხვერწები, შეიწყალე და თუ გინდა მე მატვირთვინე მისი ტკივილი. ამ დროს გაისმა მამა გაბრიელის ხმა. დიდი მადლობა ჩემი შეწყალებისათვის. გაიგე მამა გაბრიელ. ისევ მიხუჭა თვალები. მე კვლავ უფლის ხატს გავხედე და ვთხოვე, გევედრები უფალო, თუ კი მთელ მის ტკივილს ვერ დავიტევ, ნაწილი მაინც მატვირთვინე. ისევ გაისმა მამა გაბრიელის ხმა. ორჯერ მადლობა ჩემი შეწყალებისათვის. კიდევ გაიგე? ხომ გეძინა? მე არასოდეს მძინავს. მიპასუხა ბერმა. საყვარელო მეგობრებო, ძვირფასო ტელემაყურებლებო, გავდივართ რეკლამაზე და გავაგრძელებთ ამ წიგნის კითხვას. ძვირფასო მეგობრებო, რეკლამა დამთავრდა, ვაგრძელებთ წიგნის კითხვას, ჩემი სიცოცხლე თქვენი სიცოცხლეა. გაბრიელ ბერისთვის უფლის მიმართ თავდადება არა მხოლოდ შესაწირავით განიზომებოდა, არამედ ნებისმიერი ადამიანისათვის მუდამ ჟამს თავის შეწირვისათვის მზაობით. თუ ვინმე თავის გასაჭირზე წამოიწყებდა ჩივილს, იმავე წუთს ღვთაებრივ მსხვერპლს შეახსენებდა. მას ქრისტემ რაღა თქვას? უდანაშაულო და მართალი კაცი ჯვარს აცვეს. ნათელი ხდებოდა ამ ქვეყნიური საზრუნავის არარაობა იმ დიდ და ჭეშმარიტ მიზანთან შედარებით, რასაც უფლის გზაზე სიარული ჰქვია. მასთან ახლოს მყოფ მორწმუნედ გაბრიელ ბერის სათნოებათა სისრულე აოცებდა. ვეღარ გაერკვიათ, ვინ იყო ეს პირველ მორწმუნეებს მიმსგავსებული თავისი ცხოვრებით, უფლისა და მის ყოველთა წმინდანთა შეგონებების დამტევი ბერი. ერთი მორწმუნე ოთარ ნიკოლაიშვილი იხსენებს. ადრე იქამდე მივედი, რომ ფიქრი დავიწყე, ქრისტე ღმერთი ერთხელ სიმდაბლით იშვა. მეორედ დიდებით უნდა მოვიდეს. ეს კი ვინ არის ასეთი უზარმაზარი, რომელიც ფიზიკურად აქ არის, თან ყველგან არის და ყველაზე ყველაფერი იცის. უდიდესიდან ერთ-ერთი უნდა მეფიქრა. სიტყვა ჩვეულებრივის ხსენებას არ შემეძლო. ნუ თუ უდიდესი დემონი და ტარტაროზია, რომელიც ბერის სამოსელში გახვეულა და შუაგულ ეკლესიაში მოკალათებული, შესაფერის დროს ელოდება, რომ ქვეყნიერება დაღუპოს. ამას მამა გაბრიელის კელიაში ვფიქრობდი. მაშინ, როდესაც თვითონ ცოტაოდენს ისვენებდა, ამ დროს ჩვეულებისამებრ წარმოთქვა. მიღებულია. გამიკვირდა ძილშიც კი გაიგო ჩემი ნაფიქრი. რაღაც ხმამ კარნახობდა, სასწრაფოდ წავსულიყავი და აღარასოდეს მივსულიყავი მასთან. მაგრამ ადგომა არ შემეძლო. მალე მამა გაბრიელი წამოდგა, გადმომხედა და თქვა: პროფესორა ხომ აქ არის? ნახევარი ჭიქა ღვინო დალია. მიყურა და ჩუმი ქვითინით ტირილი დაიწყო. ცრემლები დაბლა ეცემოდა. მე ჩემი ნაფიქრის მრცხვენო და მივხვდი, რომ მან ყველაფერი გაიგო. შემდეგ მაგიდაზე პატარა ნამცეცი დამანახა და მითხრა:
ღვთის დაშვების გარეშე აი ამ ნამცეცის გადაგდებაც არ შეუძლია დემონს. ერთ მორწმუნეს შეეკითხა, ქრისტე რომ გზაში შეხვდეს, როგორ მოიქცევი? დაბნეულმა უნებურად კითხვა შეუბრუნე, შენ რას იზამდი, მამა გაბრიელ? მე ქრისტეს გვერდით ძაღლივით ყეფასა და ხტუნვას დავიწყებდი. მე ხომ მისი ძაღლი ვარ და ვყებ, თუმცა ძაღლის ჩემზე უკეთესია, ის უცოდველია, მე კი დიდი ცოდვილი ვარ. შემდეგ მან ისევ ტირილი დაიწყო და მეც მის წინ დაჩოქილ სრემლები მომდიოდა. გაოგნებული ვიყავი, ვგრძნობდი, როგორ მებრძოდა რაღაც ძალა, რომელსაც ჩემი მისგან სამუდამოდ გაქცევა უნდოდა. ქრისტე რომ თვალით გენახა, რას იზავდი? კითხა მამა გაბრიელმა ერთხელ ერთ ქალს. მე ისეთი ცოდვილი ვარ, რომ ვერ გავბევდავდი მისვლას და თავიდან უკაცრავად მე ისეთი ცოდვილი ვარ, რომ ვერ გავბედავდი მისვლას და როდესაც მაცხოვარი წავიდოდა, გული დამწყდებოდა, რომ ვერ მივედი მასთან, უპასუხა ქალმა. მცირე პაუზის შემდეგ ბერმა მიუგო, ის თვითონ დაგიძახებდა. როცა სხეულის მოსასვენებლად საკუთარი აგარაკი შესთავაზეს, მტკიცედ იუარა, ეგ აზრი ბოროტისაგან არის. როგორც იონამ ვეშაპის მუცელში დაყო 3 დღე, შიომ ღვიმელმა 15 წელიწადი მღვიმეში, ასევე მეც ამ კელიიდან არ უნდა გავიდე. შიომ ღვიმეში დიდი მონასტერია. ამჟამად აქ კი მომავალში რა იქნება, უფალმა იცის. სარწმუნოებისა და ეკლესიისადმი თავდადებას გაბრიელ ბერი დიდი სიყვარულითა და უსაზღრო პატივისცემით პასუხობდა. დღეს უკვე სასულიერო პირი მამა ლაზარე გაგნიძე იხსენებს. ისე მოხდა, რომ წინვალე შვიდეულში ჩემმა მოძღვარმა ჩემი ეკლესიური ცხოვრების დაწყებიდან სულ რაღაც რამდენიმე კვირის შემდეგ საკურთხეველში შემიყვანა და სტიქარი ჩამაცვა. ეს ჩემთვის ღვთივნაბოძები იმდენად დიდი ჯილდო იყო, რომ იმავე დღეს მადლობის ნიშნად წირვის დამთავრების შემდეგ ტაძრის საკურთხეველი სამკვეთლო და ამბიონი საპნიანი წყლით მოხეხე და საგანგებოდ გავასუფთავე. დღის განმავლობაში მამა გაბრიელი რამდენჯერმე შემოვიდა საკურთხეველში. ხლებ დაკაპიცებული შრომაში გართული ყურადღებით შემათვალიერა, მაგრამ ჩემდა გასაკვირად მის სახეზე ვერაფერი აღმოვიკითხე. საერთოდ იგი ასეთ ფაქტს ხელიდან არ გაუშვებდა. ხოლმე და ისეთ რამეს იტყოდა, რომ საქმეც მოიგებდა და თავსაც აუცილებლად დაგამახსოვრებდა. გავიდა რამდენიმე თვე. ფერის ცვალებამდე ცოტა ხნით ადრე მამა გაბრიელმა მიხმოდა თბილად მითხრა, შენ რომ აღდგომის კვირაში კურთხევის გარეშე გენერალური უბორკა მოაწყვე. ეგრე არ არის. ჩვენ უბორკას ფერის ცვალების წინ ვაკეთებთ. ზედმეტი არავინ გვინდა. მე და შენ ვეყოფით საქმეს. 3 დღის განმავლობაში თავაუღებლად ვაპრიალებდით ყველაფერს ტაძარში. ეზო კარითა და კედლებით დაწყებული, ნივთებით დამთავრებული, კბილის ფხვნილით, ნავთისა და მწვანე იოდის ნაერთით, სპილენძის და თითბრის შანდლების, კანდელებისა და სხვა საეკლესიო ინვენტარის საგულდაგულოდ გაპრიალებისას საოცარი სანახავი იყო მამა გაბრიელი. ადამიანებთან ურთიერთობაში ხშირად გულფიცხი, გასაოცარი თავდაჭერილობითა და სურძელობით ეკიდებოდა ეკლესიური ცხოვრებისკენ ჩემ ნაგვიანებ შემოbrunებას. საიდან ასეთი თანდაბლობა მოყვასო? არტისტულ ჟესტიკულაციით რიტორიკულად მომართავდა ხოლმე და ქვეცნობიერად გულთამხილველი თავისავე დასმულ კითხვას იდუმალა თავადვე პასუხობდა. უფლისგან დაჯილდოებული იყო თანამოსაუბრის აზრის წაკითხვის საოცარი უნარით. შეეძლო განეჭურიტა
ადამიანის სულიერი მდგომარეობა ეწინასწარმეტყველა მისი მომავალი. შენ ამ სოფლად უფლისგან მოძღვრად ხარ მოვლენილი. მითხრა ერთხელ ძალიან მალე აღდა მამა გაბრიელის სიტყვები. 1992 წლის 14 ოქტომბერს სვეტიცხოვლობის დღეს უწმიდესმა და უნეტარესმა დიაკვნად ხელთ დამასხა, შემდეგ კი მღვდლის ხარისხში ამიყვანა. მამა გაბრიელი მუდამჟამად ცდილობდა 1000 გვარი მანქანები ჩვენს ცხოვრებაში შემოჭრილი ბოროტი თავისი ლოცვის ზალი დაეთრგუნა და ადამიანები მისი კლანჭებიდან დაეხსნა. ამბობდა ჯადო და ყავაში ჩახედვა ისია ერთმანეთთან დაკავშირებული როგორც პური და ცომი. ლოცვის ზალის შესახებ ბუდამ გვიქადაგებდა, რომ ეს იყო ერთ-ერთი მძლავრი იარაღი კეთილმორწმუნე ქრისტიანის ხელში. თქვენ რა გონიათ? ბოროტება ან ჯადო ის კი არ არის მხოლოდ მოლები რომ შეულოცავენ. ჯადო შეიძლება უბრალო მომსულელს, თუნდაც კეთილის მყოფელს მოჰყვეს. ამიტომ ყოველთვის თქვი შეხვედრის ლოცვა უფალო ღმერთო გვიხსენ ძვირის რახვისაგან და ჰყავ ხილვაი ჩვენი მშვიდობით და შემთხვევაი ჩვენი ურთიერთარს ნებისაებრ შენისა. ამინ. და კარს ჯვარი გადასახე. წმინდა სამების სახელით, სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. თუ იციან, ან ეჭვი აქვთ, რომ სახლში ჯადოა, უნდა მოიყვანონ მღვდელი და წააკითხონ სახლსა ზედა შეგრძნებულისასა ლოცვები. და ასე აკურთხებინონ სახლი. მღვდელმა ეკლესიიდან კი არ უნდა მოიტანოს ნაკურთხი წყალი. არამედ მცირე აიაზმა ადგილზევე უნდა აკურთხოს და ამ წყლით უნდა ასხუროს იქაურობა. უბრალოდ სახლსა ზედა კურთხევა ვერ განაგდებს ჯადოს. ხოლო თუ ჯადო არ არის, მაშინ ამ წესის აღსრულება არ არის საჭირო და ჩვეულებრივად აკურთხებინებენ სახლს. საზიარებელი ბარძიმის გარდა ყველაფერს უნდა გადასახო ჯვარი. როდესაც ქუჩაში რაიმე ნივთია დაგდებული, ვაი თუ ბოროტის დაგდებულია, თუ ნახე რომ სხვამ გადასახა ჯვარი აღარ არის საჭირო. როცა გინდა რომ სხვა არ დაბრკოლდეს, სამების სახელით შეგიძლია თვალითაც გადასახო ჯვარი. როცა ადამიანი ფსიქიურადაა ავად ან ჯადოთია შეკრული და თავს იკლავს, უფალი იწყალებს, როგორც ეშმას მოწყლულს. ხოლო თუ ადამიანი შეგნებულად იკლავს თავს, ჯოჯოხეთში მიდის. არ შეიძლება მათთვის ლოცვა. მათ სახელზე კეთილი საქმების კეთება დიდად ეხმარება მიცვალებული სულს. ტყუილად კი არ არის დაშვებული, რომ სხვამ მათ სახელზე გასცეს წყალობა და გააკეთოს კეთილი საქმე. აქედან გამომდინარე, შეიძლება ესეთებიც კი ამოვიდნენ ჯოჯოხეთიდან. გაბრიელ ბერთან ჩემი მეზობელი შვილმკვდარი დედა მივიდა ნუგეშისთვის. მის შვილს ჯადო გაუკეთეს. აივნიდან გადახტა და ასე მოიკლა თავი. მან ყველაფერი მოუთხრო ბერს. გაბრიელ ბერმა მრისხანედ მიმართა. სახლში რომ შავი ნივთი ნახე და დაგაეჭვა. ვერ გადააგდე? სწორედ ის იყო ჯადო. მერე შენი შვილი რომ შემლოცველებთან და ჯადოს გამხსნელებთან დაკავდა საშველად. არ იცოდი რომ უარესი დაემართებოდა. ისინი ეშმაკის მსახურები არიან და შენი შვილი თვითონვე დაგიღუპია. თან ეკლესიაშიც დაკავდა? ხომ იცი, ორთა ბატონთა მონება არ შეიძლება. ან ერთს უნდა ემსახურო, ან მეორეს. შენი შვილი
ჩემთან რომ მოგეყვანა ჩემსა და მას შორის ქრისტე ჩადგებოდა და არაფერი მოხდებოდა მე ანუგეშა და უთხრა ნუგეშინია ნეტა მე ვიყო იქ სადაც ახლა შენი შვილია ის ხომ ეშმას მოწყლულია გონება წართმეულს უფალი სოდვას არ მოგკითხავს გაბრიელ ბერის მოგონებიდან ქრისტეს სარწმუნოებას ქადაგებდი როდესაც ქალვაჟმა გვერდით ჩამიარა კამათობდნენ ერთმანეთში გულმა მითხრა გახყევიო და მეც გავყევი საქმე გაყრამდე იყო მისული დაუძახი ამ ახალგაზრდა ვაჟს და უთხარი შენთან ცალკე მინდა საუბარი და შევხვდეთ ქალს კი ვთხოვე ცოტა ხანს ნუ გაიყრებით ცოტაც მოითმინეთ მეთქი ამ ვაჟს ეკლესიაში შევხვდი უთხარი ვიცი ჩადო გაქვს გაკეთებული და ცოლქრული ურთიერთობა არ შეგიძლია თუ დამიჯერებ გიშველი მეთქი დაუჯერები ამ ვაჟს გაბრიელ ბერისთვის ოჯახით შერიგებულა და ნაწინასწარმეტყველები ორი შვილიც შეზენიათ ასეთი რამ მომიყვა ადრე მეზობელმა მთხოვა ჯადო მაქვს გაკეთებული და იქნებ მიშველო წავიღე დიდი კურთხევანი სახლი ვაკურთხე შემდეგ როგორ წესია წავიკითხე ლოცვა სახლსა შეგრძნებულისასა გულმა მითხრა ჯადო აიქარისო ამოვიტანე და შუა ეზოში დავწვი გავიდა რამდენიმე დღე და ბაზარში წავედი გზად რატომღაც იმ სახლთან გავიარე ეზოში შევედი და ყველა მოვიკითხე რამ შემიყვან ან რა მინდოდა არ ვიცი მოვტრიალდი წამოსასვლელად უცებ ფეხი გამისხლტა და ბეჭებით დავეკარე ზუსტად იმ ადგილს სადაც ჯადო დავწვი ენაც ჩამივარდა მოგროვდნენ მეზობლები ვერ მაყენებენ მთელი ქუჩა შეიყარა მე კი ისევ წევარ თითქოს ლურსმნით მიმაჭედეს ამ დროს ნაცნობი მღვდელი მოვიდა და მაუწყა გულმა მითხრა გაბრიელთან წადიო მღვდელს ლოცვები წაუკითხავს ნაკურთი წყალი უსხურებია ჯვარი გადაუსახავს და თავისუფლად აუყენებია მამა გაბრიელი მაშინვე ალაპარაკებულა და უთქვამს ჯადო დავწვი ამ ადგილას და გაუფრთხილებლობა მხედავთ დემონის მახეში რომ ჩამაგდო ვინ ჩამოთვლის რამდენ ადამიანს შეწევნია ბერი და განუკურნავს ბოროტისაგან უამრავი ადამიანი ემადლიერებოდა გადარჩენისათვის ხოლო თავად ქრისტეს მადლობდა და ადიდებდა თუ ვინმე შეშინდებოდა და ამშვიდებდა მას გაბრიელი რისთვის აკავთო სამთავროს მონაზონს ფეხზე გველმა უკბინა ისეთი შეგრძნება ჰქონდა თითქოს ტანზე ქვეწარმავალი ეხვეოდა მაშინვე მამა გაბრიელთან გაემართა საშველად ძიმეცნეული ბერი საწოლში იწვა როცა გაიგო რომ მონაზონს გველმა უკბინა წამოიწია საწოლი და ნაკმენ ადგილზე ჯვარი გარდასახა ნაკურთხი წყალი ასხურა და უთხრა ურჩია ნუ შეშინდები წადი და ექიმს ეჩვენე მონაზონი დამშვიდდა გაბრიელ ბერმა დედაპარასკევას თხოვა ისიც გაჰყოლოდა პოლიკლინიკაში ექიმები შეწუხდნენ რადგან შხამის საწინააღმდეგო შრატი არ ქონდათ და მხოლოდ ჩამოჯდომა შესთავაზეს აინტერესებდა დასივდებოდა თუ არა ფეხი ისინი ცოტა ხანს ისხდნენ მაგრამ რადგან არავითარი ცვლილება არ მოხდა გახარებულნი უკან დაბრუნდნენ თავდაპირველად ვერ მიხვდნენ რატომ არ იმოქმედა შხამმა მხოლოდ რამდენიმე ხნის შემდეგ დარწმუნდნენ რომ მონაზონი მამა გაბრიელმა გადაარჩინა სიკვდილს ჩევის სათხოვნელად მისულ ერთ ყმაწვილს აინტერესებდა თუ როგორ მოქცეოდა ნივთს
რომელიც დედამის მოლასაგან შელოცვილი წითელ ნაჭერში გახვეული შინ მიუტანია. მამა გაბრიელს ნივთი უნახავს და უთქვამს, რომ ეს იყო დემონის მახე. აუღია კონსერვის ქილა, ნაჭერი შიგ ჩაუდვია, შემდეგ ნავთი დაუსხამს. ჯვარი გარდაუსახავ და ცეცხლი მოუკიდებია. ნაჭერს ცოტა ხანს უშიშინია და სწრაფად ჩამქრალა. ხედავ რას აკეთებს. და ნავთი ხელახლა დაუსხამს. ჯვარი გადაუსახავს და კვლავ მოუკიდებია ცეცხლი. როდესაც ნავთი ბოლომდე დამწვარა, ყმაწვილისთვის უთქვამს, რომ ქილა წაეღო და მდინარეში უკნიდან გადაეგდო. ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ამ ადგილას შევწყვიტავთ გაბრიელ ბერის წიგნის თქვენი სიცოცხლე, ჩემი სიცოცხლეა კითხვას და გავაგრძელებთ უახლოეს დღეებში ღვთის შეწევნით. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ღირსი და აღსარებელი სალოსი მამის გაბრიელის წმინდა ლოცვა არ მოკლებოდეს სრულიად საქართველოს, თითოეულ თქვენს ოჯახს და კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელიწადს. სიხარული იყოს ულევი თქვენ სულსა და გულში. გაიხარეთ.